Ხევანდომ თავრობის ხდომაზე შინაგა საქმეთა ministrმა ის დეტალები წარადგინა, რომელიც ჯარიმების გაიეფების გამო კანონში უნდა ჩასწორდეს. Კერძო სიჩქარის გადაჭარბებისთვის მძღოლებს 100-ის ნაცვლად 50 ლარის გადახდა მოუწევთ. Მანქანის არასწორად გაჩერებისთვის ჯარიმა 10 ლარამდე შემცირდა. Გამყოფი ხაზის გადაკვეთისათვის ნაცვლად 100 ლარისა კანონდარღვევები 50 ლარს გადაიხდიან. Ორმაგი ღერძულა ხაზის შემთხვევაში 200-ის ნაცვლად 100 ლარი დაჯარიმდებიან. Იმ უხლებზე, რომლებზეც მართვის მოწმობის ჩამორთმევა 2 წლით ხდებოდა, მძღოლებს დოკუმენტი 1 წლით ჩამოერთმევათ, ხოლო 1 წლიანი ჩამორთმევის ვადა 6 თვემდე მცირდება. Მართვის მოწმობის აღდგენის გადასახადი კი 500 ლარით მცირდება. Administrația სამართო დაღოთ კოდექსში ცვლილებასთან დაკავშირებით დაჩქარებულ წესით გავიტანით თავრობის ხდომაზე დაჩქარებულ წესით გადაგზავნილა პარლამენტში და დაჩქარებულ წესით განხილვა. Ჩვენ ქვეყანის სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე შემცირებული იქნება ადმინისტრაციული ჯარიმები, დაახლოებით განახლებული იქნება უმეტესობა და ასევე საურავები.